მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ტაროს საჯარო გაშლა. ასე თემაზე, თქვენი გრძნობები და განცდები, რამდენად წდება მას, რას გრძნობს თქვენს მიმართ, ეხლა. Ატარა შესავალს გავაკეთებ. Რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, ყველა ჩვენ ერთ ინფორმაციულ ველში ვართ გაერთიანებული. ჩვენს ფიქრებს გრძნობენ ჩვენი ახლობლები, თუნდაც დედამიწის მეორე ხარეს იყვნენ. Ტელეპათიურად, ეს არის ამოუცნობი. Კვანტური ფიზიკა, რაც სწავლობს აი ამ თემას. ბოლომდე ამოუცნობია ჩემო კარგებო, როგორ ხდება ეს ყველაფერი. მაგრამ ფაქტია, რომ ხდება. განსაკუთრებით ისეთი ადამიანები იგებენ ჩვენს გზნობებს და ჩვენს მდგომარეობას, რომლებიც ახლოს არიან ჩვენთან. ესეთი ადამიანები არიან უფრო შეყვარებულები, ოჯახის წევრები, მოსიყვარული ადამიანები, ერთმანეთის მოსიყვარული ადამიანები, კარგი მეგობრები, კარგი მეგობრები. აგრეთვე ისეთი ადამიანები, ვისაც დიდი ხანი ჰქონდათ ერთმანეთთან კონტაქტი და მერე რაღაცის გამო დაშორდნენ ერთმანეთს კონფლიქტის გამო. აი კონფლიქტის მერეც კი გრძნობენ ეს ადამიანები ერთმანეთის განწყობას და ერთმანეთის მდგომარეობას. შეიძლება გავიგოთ ოჯახის წევრების მდგომარეობაც და ხშირად ყოფილა ასეთი შემთხვევა, ვიცი, თქვენ თუ ქონიათ, მე მქონია მაგალითად, რომ ოჯახის წევრი მაგალითად დამსიზმრებია ასე თუ ისე. გესმით? მასთან არ ქონია კონტაქტი, მაგრამ მერე გამიგია, რომ აი ესე დაემართა. ასე რომ არის რაღაც ამოუცნობი ადამიანებისთვის. და კარგია, რომ ეს არსებობს ესეთი რამე. როცა გვინდა ჩვენ რაღაცები ვუთხრათ ერთმანეთს და ვერ ვეუბნებით, ხო? მაგრამ ის რაღაცნაირად მაინც გრძნობს. ეს კარგია. ეს ეხება დიდ სიყვარულსაც. თქვენ ალბათ გინდათ, რომ მას მიაწვდინოთ ხმა, თქვენი გრძნობა აგრძნობინოთ, თქვენი სიყვარული აჩვენოთ და უგზავნით და უგზავნით ტელეპათიურად ამ შეგრძნებებს. თქვენ გონიათ ის ვერ გრძნობს? გრძნობს. ტელეპათიურ დონეზე გრძნობს. თუ მასაც გააჩნია ეს გრძნობა, ის მიიღებს ამას და პასუხად ან გადმოდგავს ნაბიჯს, ან დაგირეკავთ, ან მოვა. მაგრამ თუ გაატარებს ამ თქვენს იმპულსებს, ეს იმას ნიშნავს, რომ მას უკვე აღარ უყარხართ. უბრალოდ გრძნობს, რომ თქვენ მასზე ფიქრობთ და იცით, როგორ შეგრძნება ექნება, რაღაცნაირად უსიამოვნო შეგრძნება ექნება. შეიძლება ხასიათზედაც არ იყოს. ხო, რაღაც შეეცვლება, აი იმ პერიოდში, იმ მონაკვეთში, რაღაც დროის მონაკვეთში შეეცვლება ხასიათი. თქვენ ცნობიერად შეიძლება ვერც მიხვდეს, რატომ ხდება ეს. ეს თქვენი ფიქრების და იმ ენერგიის ბრალი იქნება, ასე ვთქვათ, ბრალი ბრჭყალებში, რომელსაც თქვენ უგზავნით მას. კარგით, ეხლა კი გადავიდეთ საქმეზე. თქვენი გრძნობები და განცდები, რამდენად სწდება მას, რას გრძნობს თქვენს მიმართ, რამდენად აღიქვამს, მოდით ასე ვთქვათ. თქვენი გრძნობები და განცდები, თქვენს გრძნობებს და განცდებს რამდენად აღიქვამს ის, აი დისტანციაზე, დისტანციურად, ტელეპათიურად, ტელეპათიურად რამდენად აღიქვამს ის თქვენს გრძნობებს და განცდებს. მოდით ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მისმინეთ, მიყურეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც ვისაუბრებ დღეს ეხლა. ვნახოთ თქვენი გრძნობები და განცდები ჯერ. თქვენი გრძნობები და განცდები, რაც დაკავშირებულია გრძნობასთან, ნახეთ, სიყვარულთან არის დაკავშირებული თქვენი გრძნობები და განცდები. ხუთიანი სკვერთხები. თქვენ ჩანხართ დათრგუნული, დეპრესიული, ფიქრიანი, შეიძლება დეპრესიული არა, მაგრამ ფიქრიანი. ერთგვარი სტრესია ეს ადამიანისთვის.
დაშორება საყვარელ ადამიანთან, ეს არის სტრესი ადამიანისთვის, როგორც ქალისთვის, ასევე კაცისთვის. აი ნახეთ კიდევ რა ჩანს, ორიანის ხმლები. ეს არის განცდა, განცდები. ხო იყო დრო, რომ ერთად იყავით კარგად, ხო? გიყვარდათ ერთმანეთი, მაგრამ ახლა შეიცვალა სიტუაცია. ახლა ორი გულის ნაცვლად მივიღეთ ორი ხმალი. სულის ტკივილი, განცდა და დაშორება. ვნახოთ აბა, რამდენად სამუდამოა ეს დაშორება, სამუდამოა თუ დროებითი, აბა ვნახოთ. შევეკითხოთ, როგორ ხედავს ამ დაშორებას? ამ დაშორებას როგორ ხედავს, აბა ვნახოთ. ტუზის მონეტები მივიღეთ, შვიდიანის კვერთხები მივიღეთ და ოთხიანის ყვავი. ყველაფერი რა კარგად მიდიოდა, რა კარგად ჰქონდათ, ყველაფერი აწყობილი საქმე. თუმცა იცით რა არის, რაღაცა გაგეპარათ თქვენ ურთიერთობაში. თქვენ რო გეგონათ, რომ ორმხრივი იყო ეს სიყვარული, ისე არ არის. არ იყო ორმხრივი სიყვარული. ურთიერთობა, რომელიც დღეს საჭიროებს რაღაც აღდგენას, იცით, გაცოცხლებას საჭიროებს ეს ურთიერთობა. აი ნახეთ, ოთხიანის კვერთხები ამოვიდა. კვერთხები კი არა, და ხმალი. ხმლების ოთხიანი. ტაროში ეს არის ხმლების ოთხიანი. კარტში არის ოთხიანის ყვავი. ეს ურთიერთობა საჭიროებს გაცოცხლებას, რეაბილიტაციას. ვნახოთ აბა რამდენად წამოყვებათ თქვენ ის ჩაფიქრებული პიროვნება ამ რეაბილიტაციაზე. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს კარტი ამას, ამ სიტუაციას. როგორ ხედავს, წამოყვებად კი ეს პიროვნება ამ გაცოცხლებაზე, ამ ურთიერთობის განახლებაზე. თქვენ წარმოიდგინეთ წამოყვებად, აქვს მას სურვილი. აქვს. სამიანის მონეტები მივიღეთ, სამიანის მონეტები, რომ მას უნდა თქვენთან ერთად ყოფნა. და იცით რა არის, ეს ურთიერთობა, მინდა გითხრათ, რომ მარტო ფიზიკური ურთიერთობა არ იყო. ეს იყო რაღაც სულიერ დონეზედაც ურთიერთობა. მშვენივრად უგებდით ერთმანეთს. აქ ჩანს ნახეთ ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები ჩანს. ცხრიანის კვერთხები კი რა არის? პიროვნება და ცხრიანის ჯვარი. პიროვნება, რომელსაც დაბრუნება უნდა, მაგრამ უკან თავს იკავებს რაღაცების გამო. ოთხიანის კვერთხი. ოთხიანის კვერთხი. ამ ადამიანმა თავი რომ არ შეიკავოს და რომ გადმოდგას ნაბიჯი, ხო? რომ გადმოდგას ნაბიჯი. არის დიდი პერსპექტივა, რომ აგეწყოთ ურთიერთობა. ნახეთ, ოთხიანის კვერთხები ჩანს. არის პერსპექტივა. ეხლა მე ამ ოთხიანის კვერთხებზე მინდა ავაგო და განვავცო ეს ინფორმაცია. რას ნიშნავს ეს, რომ არის პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების? აბა ვნახოთ. ანუ რეანიმაცია, ხო? რეაბილიტაცია, აბა ვნახოთ. ჩანხართ თქვენ და ჩანს ათიანის კვერთხები. ესე იგი, თქვენი დიდი ძალისხმევაა. თქვენ იჩენთ დიდ ძალისხმევას, რომ ეს ურთიერთობა გაცოცხლდეს, აღდგეს კუდრეთით. კუდრეთით აღდგეს. აი ნახეთ, თქვენ ყველაფერს აკეთებთ. ეს არის ან ქორწინებაში ნამყოფი, ან დაქორწინებული მამაკაცი და მოკლედ იბრძვით თქვენ ამ მამაკაცისთვის. იცით როგორი მამაკაცია ეს? ეს არის ემოციური მამაკაცი. გრძნობებში ძალიან მყიფე, ძალიან არამყარი, მაგრამ თუ რაღაც მომენტებში და აქვს პერიოდები, ცოტა გაციების და აქვს პერიოდები, როცა ძალიან მოეზღვავება ხოლმე ეს გრძნობა. მოკლედ, მერყევი პიროვნება, მაინცამაინც არ დაიჯერება მისი გრძნობების. ემოციური პიროვნება, ლამაზი სიყვარული შეუძლია. ლამაზი ურთიერთობა და ლამაზი სიყვარული.
როცა კარგად იყავით წარსულში და იმედია მომავალშიც კარგად იქნებით, იცით, აი ეს მომენტები, ეს სასიყვარულო რომანტიკული მომენტები არის ძალიან ლამაზი თქვენ შორის. Да შეიძლება ითქვას, რომ чай ის პერიოდი შეგიძლიათ ჩათვალოთ და ალბათ თვლით კიდევაც თქვენი ცხოვრების ულამაზეს პერიოდად. ულამაზესი წლები, დღეები, თვეები არის ალბათ. Вот нахот ампировნების ნაბიჯები. ამპიროვნების ნაბიჯები თქვენკენ გადმოდგმულს. ეს პიროვნება არ ამგონია რომ პირველად ამპიროვნებამ გადმოდგას ნაბიჯი, იმიტომ რომ იცით რა არის, აქ ჩანს ესეთი აი კონფლიქტის გამო რაღაც ეს არის ყო ძალიან ესეთი დამანგრეველი და შეურაცხყოფელი კონფლიქტი, მასე რო ყოფილიყო, მაშინ ალბათ მორჩებოდა კიდევაც ეს ურთიერთობა. ეს არის რაღაც ისეთი კონფლიქტი, რომელმაც გული ატკინა ამ პიროვნებას, მინდა გაჩვენოთ. ხუთიანის კვერთხები ზოგადად არის კონფლიქტი და ნახეთ ემოციური გარღვევა, რამაც ძალიან გაანერვიულა და გული ატკინა ამ პიროვნებას. ზოგჯერ ბირში არ უნდა მივახალოთ ხოლმე მამაკაცებს, რამდენადაც ბავშვებივით არიან ისინი, ძალიან გულჩვილები და გულთან მიაქვთ. მით უმეტეს, როცა სასიყვარულო ურთიერთობაში არიან. ვნახოთ აბა, ესე იგი, თქვენი მონდომება, ნახეთ, თქვენი მონდომება როგორია. როგორ იბრძვით ამ პიროვნების დასაბრუნებლად, აი. ანუ ესე იგი, რა ზევსაუბრობთ ჩვენ? თქვენი გრძნობები და განცდები მენტალურ დონეზე, ტელეპათიურ დონეზე, რამდენად წვდება მას, სადაც არის. რას გრძნობს თქვენს მიმართ? რას გრძნობს თქვენს მიმართ? რას გრძნობს თქვენს მიმართ? შეგითხოთ ასეთი მოვიდა. რას გრძნობს თქვენს მიმართ? არ დაგიმალავთ და სიბრაზეს გრძნობს. და სხვათაშორის ნერვიულობს კიდევაც ამაზე, ამ თემაზე, იმიტომ რომ თქვენი დაგარგვა არ უნდა. სერიოზულად გაბრაზებულია. მე მაინტერესებს ახლა, აი ნახეთ გაჩვენებთ ამას, რატო არ გაჩვენებ, აი ნახეთ. სიბრაზეს გრძნობს და სერიოზულად გაბრაზებულია. აი ეს სხვა არკანთან რომ ყოფილიყო, ვიტყოდი რომ დამთავრდა მეთქი გრძნობა, ყველაფერი დამთავრდა. მაგრამ აქ ჩანს მისი ნერვიულობა, ეს ნერვიულობაა. ცხრიანის ყვავები. არ უნდა თქვენგან დასვლა, თქვენი შენარჩუნება უნდა. შეიძლება დაუშვა შეცდომა, მაგრამ მაინც უნდა თქვენთან. ეხლა ვნახოთ ჩვენ. ასეთი შეკითხვა მინდა დავსვა. რამდენად ყავხართ ამ პიროვნებას გულში? ვნახოთ აბა, რამდენად ყავხართ ამ პიროვნებას გულში? გაჩვენებთ. მალე. ეხლა მე მინდა გაგიშიფროთ ეს რაც ამოვიღე. 4 არკანი. დღის გზაზე. დღის გზაზე დღისით ფიქრობს. ეს პიროვნება ფიქრობს, რვიანის ყვავები ამოვიდა. ანუ ტაროში რვიანი, ხმლების რვიანი. ხმლების რვიანი ეს არის ესეთი ხმლებით შემოჯარული ადამიანი და გასახანი რომ არ აქვს. არ იცის როგორ მოიქცეს ამ სიტუაციაში. არადა თქვენი დაგარგვაც არ უნდა. თქვენი ცხოვრებიდან გასვლა არ უნდა. უნდა თქვენი დაბრუნება. მაგრამ იმდენი პატივმოყვარეობაც აქვს, რომ მას არ უნდა ნაბიჯების გადმოდგმა. მას უნდა რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯი, ხომ გესმით? ეხლა ნახეთ, დესტრუქციული ენერგიები ჩანს. ჯერ ის პიროვნება ვერ გრძნობს. გავადრო და ამას უფრო იგრძნობს თქვენს ნაკლებობას. ნახეთ, დესტრუქციული ენერგიები. შეიძლება ვეღარც მუშაობა შეძლოს და საერთოდ მთლიანად თქვენზე იფიქროს. და ნახეთ, აი თქვენ ორნი ფიქრობს აი ამ ურთიერთობაზე. მაგრამ ეს ეხლა კი არ ფიქრობს. დროთა განმავლობაში მე ეხლა ამას ვამბობ, კითხულობს კარტი აი ამ მოვლენებს. ეხლა კი ამ ეტაპზე აი ასია განწყობილი. ნახეთ, აი ორი გულის ნაცვლად თქვენ მიიღეთ ორი ხმალი. ეს არის ტკივილი, სულის ტკივილი, კონფლიქტური ურთიერთობა და გამოუვალი მდგომარეობა, რაც დაკავშირებულია გრძნობებთან და სიყვარულთან. კონფლიქტური ურთიერთობა.
მაგრამ თანდათანობით ეს ისე ვითარდება მოვლენები, რომ ვღებულობთ ჩვენ ასეთ რაღაცას. ნერვიულობა, განცდები, აი ამაზე. თქვენს შეხვედრაზე, თქვენს ურთიერთობაზე. შემდეგ ვაგრძელებ ახლა. ვაგრძელებ და მე მინდა ასეთი შეკითხვა დავსვა. ნუ რა თქმა უნდა ახლა თქვენ რომ იყოთ ალბათ სხვა შეკითხვა იქნებოდა, მაგრამ მე რომელიც აქტუალურია ბევრისთვის ალბათ. რამდენად პერსპექტიულია თქვენი ურთიერთობის გაგრძელება? ნახოთ. ამოვიდა ესეთი არკანი. მე მგონი იცით თქვენ ეს რასაც ნიშნავს. პერსპექტიული კი არა და ეს არის ზე პერსპექტიული. ეს ნიშნავს, რომ ეს ურთიერთობა არამარტო გაცოცხლდება და მოხდება მისი რეაბილიტაცია, არამედ უფრო მეტიც იქნება. თქვენ უფრო დააფასებთ ერთმანეთს. აი ამ ხანმოკლე დაშორების მერე თქვენ უფრო მეტად დააფასებთ ერთმანეთს. უფრო ძვირფასები გახდებით ერთმანეთისთვის. ვინაიდან ორივეს გიჭირთ ერთმანეთის გარეშე. ეს ძალიან კარგია. ძალიან კარგია. სამიანი გული. და ვნახოთ ახლა სერიოზული ურთიერთობა. ნუ სერიოზული ურთიერთობაში რა მოიაზრება? დაოჯახება, ხო? თუ არის ასეთი სურვილი, რა თქმა უნდა, თუ გეკნებათ სურვილი, ან და საშუალება. ნუ საშუალებაში რას გულისხმობ? თუ არც თქვენ გაქვთ ყავთ ოჯახი, არც მას არ ყავს ოჯახი და ხართ მარტო, ასე ვთქვათ. აბა ვნახოთ ამ შემთხვევაში რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ დაოჯახების. ორიანის კვერთხები. ორიანის კვერთხები ამოვიდა იმ შემთხვევაში, კიდევ ვიმეორებ, თუ არ ხართ არც ერთი დაოჯახებული. ორიანის კვერთხები. ეს არის მოლოდინის რეჟიმი და სხვათა შორის შეიძლება განიხილებოდეს აი ეს სიტუაცია თქვენ შორის დროთა განმავლობაში. თქვენი ერთად ყოფნის აი ეს საკითხი. აქ ამოდის აი თქვენ ამოხვედით როგორც ქორწინებაში ნამყოფი ან განშორებული, ან გაშორებული ქმართან, ხო, ნუ ასე. მაგრამ არაქრივი. არაქრივი. უფრო ქორწინებაში ნამყოფი. და საერთოდ, აი ამ ურთიერთობას, როგორ უწყობს ხელს? რამდენად უწყობს ხელს სამყარო? რამდენად უწყობს? რამდენად მოსწონს ეს ურთიერთობა სამყაროს? აბა ვნახოთ. აქ ამოვიდა რვიანის მონეტები. რვიანის მონეტები. Ну, ეს არის პოზიტიური არკანი. აქ ჩანს, ესე იგი, მონდომება თქვენ ორივესი, რომელიც აქვს, რა თქმა უნდა, სამყაროს მხარდაჭერაც, ვინაიდან ამდენი რამე ხდება და ხდება ურთიერთობის აღდგენა, ესე იგი, ეს უკვე თავისთავად იმას ნიშნავს, რომ სამყარო თქვენ ხელს გიწყობთ. და აქ ჩანს, ესე იგი, ორი მეორე ჯოკერი ამოვიდა. მეორე ჯოკერი. манипуляция, манипуляция. Ну, ай, беди, беди, ასე ვთქვათ, თქვენს ай გიყურებთ და გათამაშებთ. გათამაშებთ, თითქოს თქვენით ერთობა რაღაცა ესე. სამყარო, ცხოვრება რაღაცნაირად. თვითონ ცხოვრება საერთოდ ძალიან საინტერესოა. მაგრამ იცით რა არის? აქ სირთული არაფერი არ არის, პირიქით. ეს არის აი მშვენიერი, კარგი, კარგი ურთიერთობა, რომელიც უძლებს რაღაც ისეთ კონფლიქტებს. აქ მე იმასაც გეტყოდით, რომ აქ მეტია სიყვარული. სიყვარული, რომელიც ძლებს აი ამ ნეგატივებს და მაინც იმარჯვებს. აი საბოლოო სიტყვა ესეთი შემიძლია ვთქვა, სიყვარული, ურთიერთგაგება, რომელიც ყველაფერზე იმარჯვებს. და ცხრიანის მონეტები. ცხრიანის მონეტები ჩანს. ახლა ვეკეთყვით, რასაც ნიშნავს ეს. ცხრიანის მონეტები, ეს არის ხელშეწყობა ადამიანისთვის, რომელიც არის მარტო. ისიც მარტოა, თქვენც მარტო ხართ. თქვენ ორივეს გიწყობთ ხელს სამყარო. და ბოლოს მინდა სულ ცალკე, ისე რომ აი ამებს ავიღებ, დანარჩენ არკანებს და დავსვათ ბოლო შეკითხვა. თქვენს გრძნობებზე, ორივეს გრძნობებზე.
ორივეს გრძნობებზე. Რა არის ეს? Რასთან გვაქვს საქმე? Რამდენად ძლიერია ეს გრძნობა? Რამდენად ძლიერია ეს გრძნობა ნახოთ. Რამდენად ძლიერია ეს გრძნობა ნახოთ. Გრძნობა, რომელიც უძლებს ყველაფერს. Თიანის აგური, მონეტები, ოთხიანის კვერთხები, კაროლის კვერთხები, მთელი ისტორია, ტუზის გული, ტუზის გული, ვიცით თქვენ რასაც ნიშნავს ტუზის გული, ცხრიანის კვერთხები, პიროვნებას, რომელიც ვერ ბედავს, უკან გადმოდგმისა, თქვენკენ ნაბიჯის გადმოდგმას, საღამოს გზაზე შეხვედრა, ბევრს ლაპარაკობთ და ენამებმის, ოთხიანის მონეტები, და გეტყვით ახლა ყველაფერს, აგიხსნით რაც ხდება. ოთხიანის გული და ლაპარაკი არის აი ამ, ესე იგი აი აქ ჩანს, აქ არ ჩანს, ესე იგი მაინც და მეც მე მგონი ორივე არც ერთი არ ხართ მოწადინებული რომ რაღაც მოხდეს ისეთი გასერიოზულება ამ ურთიერთობის, არც ერთი. Გინდათ ეს ურთიერთობა ისე იმ დონეზე გაჩერებული როგორიც არის ეხლა. Ну, убрауд гиндат ერთად ყოფნა, მეტი არაფერი და სხვა არაფერი. გასერიოზულება არც ერთს არ გინდათ. აქ ჩანს თქვენი რაღაც საქმიანი ურთიერთობა, თქვენი რომანტიკული ურთიერთობა, აი თქვენ თქვენი საქმით ხართ დაკავებული. და ბოლოს მინდა რაღაც ისეთი შეკითხვა დავსვა. ოსაბოლოს თქვენ გინდათ ამ პიროვნების ნახვა, ამ პიროვნებასთან შეხვედრა და ამ ურთიერთობის აღდგენა. ხო? როგორ ხედავს ამას? კარგი. როგორ ხედავს ამას კარგი? ურთიერთობის აღდგენაზე. იმედი გაქვთ, რომ ეს ყველაფერი კარგად მოხდება და აღდგება ეს ურთიერთობა, მაგრამ ცოტა დროშია გაწელილი რაღაც ეს სიტუაცია. ყველაფერს აქვს თავისი დრო. ჯერ ერთი არ დაურეკოთ ამ პიროვნებას, არ დაურეკოთ და პირველმა თვითონ გადმოსგას ნაბიჯი. მას არ უნდა თქვენი დაკარგვა. ამაში იყავით დარწმუნებული. მას არ უნდა თქვენი დაკარგვა. არავითარ შემთხვევაში არ უნდა. ცხრიანის თასები. მას ენატრება თქვენთან ყოფნა და ტუზის კვერთხები. თქვენთან ყოფნა და არამარტო ფიზიკურად, არამედ სულიერადაც უნდა თქვენთან ურთიერთობა და უნდა ახლიდან დაწყება ამ ურთიერთობის. და ოთხიანის თასები ჩანს, ოთხიანის თასები. ეს პიროვნება არის გაბოსხული დღეს. გაბოსხული, მაგრამ არა გაბოროტებული. და საღამოს გზაზე, რაც ჩანს აი აქ საღამოს გზაზე, ექვსიანის ჯვარი. თქვენ ჩახართ. მოხდება აი რაღაც ესე შეხვედრა. თქვენსა და მას შორის საღამო ხანს, საღამო საათებში მოხდება თქვენ შორის შეხვედრა. და ვნახოთ ახლა ეს შეხვედრა როგორი იქნება. შვიდიანის მონეტები ჩანს. შვიდიანის მონეტები, თავიდან თითქოს ცოტა დაძაბულები იქნებით ორივე საუბრის დროს. და ცოტა ნაწყენობა შეემჩნევა მას. საუბარში კარგად არ შეხო ერთი რაღაცა, ცოტა იგივე კარტები ამოდის.
ეს პიროვნება როგორ შემოდის თქვენ ცხოვრებაში? შვიდიანის თასები, ხუთიანის თასები, რვიანის თასები, რვიანის თასები, შვიდიანის თასები, ეს არის ოცნება, ხუთიანის თასები, ესეც არის თქვენი ურთიერთობიდან გასვლა და რვიანის თასებიც არის ცოტა გაურკვევლობა. Ну, ეს ალბათ ეხლა როგორც არის სიტუაცია, იმას კითხულობს კარტი. შვიდიანის კვერთხები ჩანს. ცხრიანის კვერთხები ჩანს, კი ბატონო. კიდევ და კიდევ ამ ადამიანის ამ პიროვნების შიშია, უნდობლად დგას ამ ურთიერთობის მიმართ. იცით რა არის, აი მინდა მივიყვანო იქამდე, რომ გამოკვეთილად მე გითხრათ, რომ თქვენ იქნებით ერთად, არადა ჩანს, რომ თქვენ იქნებით ერთად, გესმით? რაღაცა უჭირს ამ ადამიანს. მოდით ახლა შევეკითხოთ, თქვენი ნაბიჯის გადადგმის შემთხვევაში რა მოხდება? დაუშვათ გადადგით თქვენ ნაბიჯი და უთხარით, რომ მინდა შენთან შერიგება. აი რას იზავს? მისი გრძნობები, მისი რეაქცია. მისი რეაქცია, ვნახოთ, ამოვიდა ხუთიანის კვერთხები. ისევ და ისევ კონფლიქტი, ისე ცოტა ისეთი მსუბუქი კონფლიქტი იქნება. ამოდის რვიანის აგური, პაჟის აგური, პაჟის მონეტები, რომელიც არის ძალიან ისეთ როგორი დამყოლი პიროვნება, მაგრამ რაღაცა ბავშვივით ჭინჭყლი. გესმით? ბავშვივით ჭინჭყლი. ეს პიროვნება მარტოა. მარტოა და ადვილად იცით არ დაიწყებს კიდევ სხვის ძებნას. ჩანს ტუზის მონეტა, მონეტები, უბრალოდ მონეტის ტუზი. ურთიერთობის ახლიდან დაწყება. პიროვნება, რომელიც არის განცდებში. პიროვნება არის განცდებში. აბა ვნახოთ. ხის გზაზე. მოკლედ, ამოდის და ამოდის რაღაცა კარტები, ეს არის დაუმთავრებელი ინფორმაცია, მოდის და მოდის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არა მძიმე ინფორმაცია. რაღაც დაულაგებელი ურთიერთობა და ამას ყველაფერს დრო დაალაგებს, როგორ იცით? დაალაგებს დრო ისე, რომ გაირკვევა. გაირკვევა ამ პიროვნების მონაკრება. ისმით, დროთა განმავლობაში გაირკვევა. ყველაფერი დაალაგდება თავის ადგილზე. მოდით აბა შევეკითხოთ, რამდენად მისაღებია და რამდენად მომგებიანი თქვენი ნაბიჯები ამ ურთიერთობაში. რამდენად მისაღებია და მომგებიანი თქვენთვის თქვენი ნაბიჯები ამ ურთიერთობაში მისკენ? ორიანის კვერთხები. ორიანის კვერთხები, ნუ აქ ამოვიდა ესეთი კომუნიკაცია და მოლოდინი, თქვენი გეგმა, თქვენი მიზანი. და გაქვთ კიდევ მეორე რაღაცა მიზანიც კიდევ ამ პიროვნებასთან, ჯერ უნდა სადოთ, ალბათ ეს ამას ფიქრობთ, რომ სადოთ. აი ნახეთ, გინდათ ნაბიჯის გადადგმა, მაგრამ თავს იკავებთ და გეშინიათ, რომ მან უარი არ დაგახვედროთ. მაგრამ ნახეთ, აქვე ამოდის ოთხიანის კვერთხები. თქვენი ჩანაფიქრი მიზანს მიაღწევს. თქვენი სულის ზეიმი ჩანს აქ. ოთხიანის კვერთხებია. ანუ რისი თქმა მინდა, ესე იგი, თქვენი მიზანი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, მე არ ვიცი, რას ფიქრობთ თქვენ, რას აპირებთ თქვენ, ნაბიჯის გადადგმას აპირებთ თუ როგორ აპირებთ მის დაბრუნებას, მაგრამ ეს თქვენი ჩანაფიქრი, ეს თქვენი გეგმა გაჭრის. მთავარია გაბედოთ. აი ეს არის ცოტა გაუბედაობის არკანი. მთავარია თქვენ გაბედოთ, ბოლოს მოლოდინის რეჟიმში მაინც არ იქნებით. ხომ გესმით? მოლოდინის რეჟიმში. ძალიან ძნელია ყოფნა მოლოდინის რეჟიმში. აი ნახეთ, და ოთხენის კვერთხებიც ამოვიდა. ეს არის სულის ზეიმი, რომ თქვენ აღწევთ თქვენს ჩანაფიქრს. და ესეც არის ახლიდან ურთიერთობის დაწყება. და ზოგადად, ბედნიერი, სამი ბედნიერი არკანი ამოვიღოთ ახლა თქვენთვის. რას იმეტებს კარტი? რას იმეტებს სამყარო თქვენთვის ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით
სამი იღბლიანი, სამი არკანი, რომელთაც შედგება თქვენი პროგრამა, ასე ვთქვათ, ამ საკითხში, როგორც გზამკვლევი იქნება ეს გზამკვლევი. სამიანის მონეტები, სამიანის მონეტები, აქ ჩანს რჩევა, არ ვიცი, ეს მე ვარ, როგორც მრჩეველი, ისე ჩანს ვიღაცა მესამე პირი. თქვენ გირჩევთ რაღაცას ეს პიროვნება ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. აი ნახეთ, ათიანის ხმლები ამოვიდა და ამ ათიანის ხმლებთან დაკავშირებით ეს პიროვნება ამოვიდა. გულმოკლული ადამიანი, გულმოკლული ამ ურთიერთობის მიერ, ამ ურთიერთობის მიმართ, აი ესია ეს ადამიანი, ძალიან გულმოკლული. აი ნახეთ, მისი მდგომარეობა ჩანს, მისი მდგომარეობა. და თქვენ გირჩევთ ტარო, რომ გამოიჩინოთ გულისხმიერება ამ პიროვნების მიმართ, შეიბრალეთ ამ ეტაპზე, თორე ის არის ძალიან განცდებში, შეიბრალეთ და ან დაურეგეთ, ან დაუმესიჯეთ, ან მიდით მოინახულეთ, შეიძლება ცუდათაც იყოს, შეიძლება განცდებში იყოს, შეიძლება ალკოჰოლს აცხებულობდეს ამ განცდების ფონზე. და აი ეს არ მაკმაყოფილებს ეს ნეგატიური არკანი, ამიტომ ამოვიღებ კიდევ ცხრიანის კვერთხები. მე პროგრამას ვადგენ და პროგრამისთვის ვცდილობ ეხლა, რომ კარგი არკანი ამოვიდეს ამე. კარგი არკანები ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ვნახოთ რევია. რვიანის აგურები, რვიანის მონეტები. რვიანის მონეტები. აქ ამოვიდა თქვენი ძალისხმევა ამ პიროვნების დასაბრუნებლად. იცით რა არის, ამ პიროვნებას იმდენი ენერგია არ აქვს და ნებისყოფა, რომ თქვენკენ გადმოდგას ნაბიჯი. ამიტომ თქვენ თუ იაქტიურებთ, დამიჯერეთ უფრო გაბედავს, უფრო გაბედავს. თუნდაც იყოს თავიდან გაბუსხული, მიუტევეთ, იმიტომ რომ მალევე გადაულის. ეს გაბუსხულობა სულ თავიდან შერიგების პირველ დღეებში იქნება, რა იცით, რომ ვითომ არ უნდა და შერიგება და აი თქვენს გამო მოხდა ეს შერიგება. გესმით? ამ დროს თვითონ ძალიან უნდა. თვითონ ძალიან უნდა ამ პიროვნებას შერიგება. პატიჟი სჭირდება. ხო, და პროგრამისთვის ორი არკანი მჭირდება ეხლა. ერთი, ორი და იყოს მესამეც. ესე, აბა ვნახოთ ერთი რას გვთავაზობს და რო. ათიანის მონეტები ამოვიდა, ოთხიანის მონეტები ამოვიდა და ვალეტის ჯვარი, ეს ვალეტის თასი ამოვიდა. Ну, ეს შეიძლება. ეს შეიძლება. ამასთან ერთად ამასაც ავიღებ და ესეც. აი ნახეთ, შვენიერი პროგრამა. დაოჯახება, დაოჯახება თუ არ იქნება და თქვენი ერთად ყოფნა მაინც მოიაზრება აი აქ ათიანის მონეტებში. იმედი გაქვთ და ღმერთმა იმედი ნუ მოგიშალოთ. სამიანის მონეტები ჩანს მასთან ერთად თქვენი ყოფნა და იცით რა არის, აი ეს მაეჭვებს, მე ეს მაეჭვებს, რომ აი აქ მოიაზრება თქვენი წყვილი, როგორც სერიოზული ურთიერთობა, როგორც ცოლ-ქმარი ისე. აი ამ არკანში გესმით? ასე რომ რაღაც ეჭვი მაქვს, რომ პერსპექტივაში იქნება მომავალში თქვენი დაოჯახება. ამისი მცდელობაც არის. აი ნახეთ, მცდელობა გაქვთ, რომ თქვენ აი ესეთნაირად ამ მიმართულებით წაიყვანოთ ეს ურთიერთობა. პიროვნება ეს მამაკაცი არ არის მაინც და მაინც ძლიერი ნებისყოფის. ადვილად შეიძლება ამ პიროვნების თქვენ შკუაზე წამოყვანა, ადვილად. ხო, აი ესეთი იყო ჩემო კარგებო, ეს ცოტა არ იყოს გაგვიგრძელდა საუბარი, იმიტომ რომ რაღაცეებზე პასუხი მჭირდებოდა. თხოულობდა თვითონ ინფორმაცია პასუხებს. ხო, ასეთნაირად გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დაალაიქეთ, მოიწონეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა.
თქვენთვის აროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ხოლო რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც ვიდეოს ქვემოთაც წერია. 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო ან კარტი, რომელსაც მოისურვებთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ბედნიერი დღეები ქონოდეთ და ღვთისმფარველობა. როცა ღვთისმფარველობა არის, ყველაფერში იქნება წარმატება და ყველაფერს ადვილად გადალახავთ. მინდა გისურვოთ კიდევ და კიდევ ორმხრივი სიყვარული და აი ასეთი გაურკვევლობები ნუ იქნება. იყოს ორმხრივი სიყვარული. და ქონოდეთ ისეთი ცხოვრება, რომ ტაროს გაშლა არ დაგჭირვებოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.